გამარჯობათ, მოგესალმებით. მე გახლავართ ადვოკატი ვახტანგ მაჭავარიანი და ეთრშია გადაცემა სამართლის საათი. ჩვენ გადაცემაში ვსაუბრობთ სამართლებრივ, იურიდიულ ნიუანსებზე. იმ საკითხებზე, რომელიც ყოველთვის ჩვენთაგანს ეხება. იმ უფლებებსა და მოვალეობებზე. უბრალო გასაგებიანი თხსნით კანონს და ვსაუბროთ მასთან დაკავშირებულ მიმართულებებზე. დამეთანხმებით, რომ 21 საუკუნეში აუცილებელია თუნდაც მინიმალური სამართლებრივი ბაზისის ქონა. ჩვენ გადაცემაში ვსაუბრობთ როგორც სისხლის სამართლის საკითხებზე, ასევე სამოქალაქო ურთიერთობების იურიდიულ ასპექტებზე. ჩვენი სტუმრები არიან ადვოკატები, იურისტები, ის ადამიანები, ვისაც სამართლებრივი პრობლემების წინაშე აღმოჩნდნენ და ვარჩევთ მათ წინაშე მდგარ საკითხებს თუ პრობლემებს. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ მემკვიდრეობაზე. კერძოდ გავცემთ პასუხებს მემკვიდრეობის სახეებსა და მათი აღსრულების წესებთან დაკავშირებულ ხშირად დასმულ შეკითხვებზე. ხოლო გადაცემის სტუმარია არ მომერიდება ნამდვილად ამ სიტყვის თქმის, თანამედროვე ქართული ადვოკატურის მეტრი, მართლაცრომწყინვალე ადვოკატი და იურისპრუდენციის მართლაცრომწყინვალე წარმომადგენელი ბატონი თემურ გოგსაძე. ბატონი თემური, ასევე გახლავთ ვეტერანი მორაგბე და მე მქონდა ბედნიერება ერთად გვეთამაშა ერთ მართლაც გამორჩეული თამაში. იგი ამავე დროს გახლავთ ჟურნალი მეოხის დამაარსებელი და ყველა იურისტმა, თუნდაც არა იურისტმა, ვისაც კი სამართლებრივ საკითხებთან ქონია შეხება, ძალიან კარგად იცის ეს ჟურნალი და ამ ბოლო წლებში გამოცემული არაერთი ჟურნალისგან განსხვავებით ის უკვე წლებია, თუ არა ათწლეულები, რაც იურისტებს გვაძლევს ახალი მიმართულებების, თანამედროვე ხედვების აღქმის საშუალებებს. მოგესალმებით, ბატონ თემურ. მოგესალმებით, მივსალმები რადიო ჯაკოს მსმენელ. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს პირველად ვარ ამ რადიოში და ძალიან დიდი სიყვარული მაქვს. ამ რადიოს განსაკუთრებული პატივი აქვს, ვინაიდან ის არის ზედიზედ 2016-2017 წლების გამარჯვებული კომპანია და ასევეა კომპანია მეოხი. ჩვენ ერთად ჰქონდა ბედნიერება ამ დიდ საერთაშორისო ბიზნეს ფორუმის დაჯილდოებაზე ყოფილიყავი და მე კიდე პატივი რომ თანაწამყვანი ყოფილიყავი. რაც თავარია ახსენე მორ რაგბი, ჩვენ ეხლაც ვთამაშობთ ბატონ ვახტანგ, ეს ხაზგასასმელია და კიდევ ერთი მიმაჩნია რომ რადიო ჯაკო არის სიმბოლო მეგობრობის, უბრალოდ ფორმულა მეგობრობის, რადგან ფიქრობ მსმენელმა ძალიან კარგად უצრის რომ ეს რადიო შექმნა ბატონმა ჯამლეთ ხუხაშვილმა მეგობრობის სიმბოლოთ, კოტე მახარაძესთან მეგობრობის სიმბოლოთ და ასეც ქვია ჯაკო ჯამლეთი და კოტე. შესაბამისად მე დიდი სიყვარულით მინდა ეს ოჯახი და საერთოდ ჩვენი მეგობრობის სიყვარული გამოვყო და მაქვს პატივი დღეს პრემიერა მქონდეს რადიო ჯაკოში. ბატონ თემურ, მართალია ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჯაკო FM-ის შენობაში და მაგრამ ჩვენი გადაცემა კონკრეტულად გადის Live FM-ის მეშვეობით, ეს ერთი კონგლომერატია, ჯაკო FM-ი, შოკოლადი და Live FM-ი. ამიტომ პატარა ცოტა გადაცემა მოგვიდა მათ შენობაში არის განთავსებული. თუმცა ის რომ ბატონი ჯამლეთის ძალიან დიდი დაფასება აქვს და პატივისცემა, ეს ყოველ ჩვენთაგანისთვის მნიშვნელოვანია. სანამ ჩვენ ძირითად საკითხებზე გადავიდოდით, ჩვენი გადაცემის ფარგლებში ბატონო თემური, საუბრობთ, პასუხობთ კითხვებს, რომელიც სვენელს გვისმენს, სვენელი გვისმენს რადიო Live FM-ის Facebook გვერდზე და დღესაც არ დავარღვევთ ამ წეს და გავცემთ ამ კითხვებს პასუხს. ბატონ ლევანი გვეკითხება: რა განსხვავება შეწყალებასა და ამინისტიას შორის? ეხლა აქ დიდი მნიშვნელობა აქვს ორი ნიუანსის შემოტანას. შეწყალება, ეს არის საქართველოს პრეზიდენტის დისკრეციული უფლება, ანუ ექსკლუზიური უფლება, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ის ეხება კონკრეტულად ერთ სისხლის სამართლის აქვიდან ან ნებისმიერი სხვა ადმინისტრაციული შეიძლება იყოს აქ შეწყალების სივრცე პერსონალურად ადამიანს, კონკრეტულ სამართალდამღვევს თუ კონკრეტულ მსჯავრდებულს. ხოლო რაც შეეხება ამინისტიას, ეს საკანონმდებლო ორგანოს მიღებული პრაქტიკულად კანონია და მას აქვს საყოველთაობის პრეზუმცია, ის ვრცელდება ყველა ამ ამინისტირებული მუხლი, ვინც კი არის დასჯილი, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ყველას ნებისმიერ პიროვნებას, აქედან გამომდინარე ეს რადიკალური განსხვავება. ან ამ შემთხვევაში შეწყალებას პრეზიდენტი, ხო, თორე ის საქართველოს პარლამენტი განსაზღვრავს. დიახ. კაპიტოლი ლია გვეკითხება: დიდავა,
4 წლის წინ მივეცი სესხი არ მიბრუნებს როგორ მოიქცა. ეხა ეს სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების ყველაზე ფიქრობ, ყველაზე საჭირბოროტო საკითხია და მნიშვნელოვანი აქ ის არის რომ ხშირად ეშლებათ ჩვენს მოქალაქეებს ეს იმფონზე როცა კეთის ინდისერება სამწუხაროდ ძალიან შორს არის ამ ურთიერთობებში რომ გაასესხებენ თქვა ფულს ყოველგვარი დოკუმენტის გარეშე არა და კანონი ბრძანებს რომ მოწმეების მეშვეობით ფულის გადაცემა ბუნებრივი არ დასტურდება და აუცილებელია მინიმუმ წერილობითი დოკუმენტი. ეს შეიძლება არ იყოს სანოტარო აქტი, თუმცა ესეთ უბრალო ხელწერილიც კი რეალურად ან ნებისმიერი საბანკო გადარიცხვაც, იმიტომ რომ სამოქალაქო კანონმდებლობის შესაბამისად ყოველი შესრულება ნიშნავს ვალდებულების პრეზუმფციას და ეს არის გადამწყვეტი. ხერა შეიძლება კონკრეტულად ამ ქალბატონის პრობლემას ვფიქრობ. აქეთ რაღაცას მივაქციოთ ყურადღება, რომ 4 წელი. ხო, აი ხანდაზმულობის პრობლემა აქვს თუ ეს ნიუანსია იმდენად მნიშვნელოვანია და 3 წელია ხანდაზმულობის ვადა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა როდის დაიწყო ეს ხანდაზმულობის ვადის დინება, ეს არის გასარკვევი, ხო, რამდენი ხნით მისცა, ამიტომ ეს მაინც კონკრეტული ნიუანსია და ვფიქრობ ამ ქალბატონმა დროულად უნდა მიმართოს კომპეტენტურ ადვოკატს და თუ დაგვიანებული არ არის უკვე რა თქმა უნდა და რაც თავია სასწრაფო სასამართლო წესით უნდა მოითხოვოს. ბატონო თემურ, აი ბატონი ოთარი გვეკითხება ეს მართლაც ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ყველა მსგავლისათვის, რომ სიმთვრალის გამო 6 თვით შემომართვეს პრავა, ნუ ალბათ მართვის მოწმობაზე საუბრობს. მიუმართეს სასამართლოს და უკვე 2 თვია ველოდები სასამართლოს ჩანიშვნას. თუ გავიდა ის 6 თვე რაღა აზრი აქვს ამ სასამართლოს? მირჩიეთ როგორ მოიქცე? Ну, ესეც სამწუხაროდ რეალობაა, ჩვენ იმის გამო რომ გადატვირთულია სასამართლო და კიდევ სხვა ობიექტური და სუბიექტური მიზეზების გამო სამწუხაროდ პროცესები წლობით გრძელდება არათუ თვეობით, რაც შეეხება კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში ფიქრობ ამ ბატონს ალბათ აქვს გასაჩივრებული და არეთახმება, ადმინისტრაციული აქტი არეთახმება და იმედი მაქვს რომ მას ასევე აქვს ექსპერტიზის დასკვნა რომ არ იყო ნასვა მდგომარეობაში. რა შეიძლება საკითხს ფიქრობ მას უნდა დაეყენებინა თავიდანვე საკითხი, ანუ დაჩქარებული სასამართლო პროცესი, ამას ადმინისტრაციული კანონმდებლობა იცნობს და ფიქრობ ესეც არ არის დაგვიანებული. თუმცა ამავე დროს ხომ არის რომ კანონმდებლობა აქტი თუ გასაჩივრდება არის მისი შეჩერება ადმინისტრაციულისაც. ეს ის კატეგორია არ არის რომელიც ავტომატურად აჩერებს სარჩელის შეტანით და ფიქრობ ეხლა სარჩელის უზრუნველყოფის თვალსაზრისით რამდენად გამოიყენა ეს უფლება მოსარჩელემ, ეს ნამდვილად არ ვიცით, საქმიდან არ ჩანს და ბუნებრივია ალბათ ესეც უნდა გაითვალისწინოს. რაც შეეხება რა უნდა მოიმოქმედოს კონკრეტულად, ფიქრობ მან დაუყოვნებლივ შემდგომობით უნდა მიმართოს მოსამართლეს, ვის წარმოებაშიც გახლავთ ეს ადმინისტრაციული საქმე, რომ დაჩქარებული წესით განეხილოს მოცემული საქმე და დაასაბუთოს სწორედ იმით, რომ ძალიან მალე ანუ 4 თვეში მას ისედაც გაუვავა და თუმცა მას რჩება სხვა უფლების აღდგენის შანსიც, თუ აღმოჩნდება გაუმართლებელი და თუ სასამართლო გადაწყვეტილებას მისასარგებლოდ გამოიტანს, შემდგომ ყოველი ეს მიყენებული ზიანის თუ სხვა რაიმე ფორმით კომპენსაციის თავაზე შეუძლია იდაოს. ხო, ახლა დავა ხო იცით საქართველოს მეტუმეტეს და სასამართლო. ჩვენ კანონს განმარტავთ, ასე რომ ეს უკვე სხვა. ეხლა კი ბატონო თემურ, თავარ საკითხს მივხედოთ. ჩვენ გარშემო ეს საკითხი საუბედუროდ ხშირად არის, იმიტომ რომ ყველანი ამ ქვეყანას გამოკირებული არავინ არ ვართ და აქედან გამომდინარე ეს პრობლემა ყოველდღიურ ცხოვრებაში გვხვდება. ეს არის მემკვიდრეობა. ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ხშირად დავები მიმდინარეობს, გაუკვირვებლობები არის. ამიტომ მოდით მთავარი რაზეც მე მინდა რომ ხაზი გავუსვა თემურა, ჩვენ გადაცემაში ჩვენ ესეთი წესი გვაქვს და ყველას ვაფრთხილებთ რომ საუბროთ ადამიანურ ენაზე. ამიტომ პირველ რიგში აუხსნა ჩვენს მენელებს მემკვიდრეობასთან დაკავშირებული იურიდიული სახელწოდებების აზრი და მნიშვნელობა. და ამის შემდეგ გავყვეთ საკითხს, ვინ არის რა ქვია და რა ვინ არის მამკვიდრებელი, მემკვიდრე და რა არის სამკვიდრო. აი ეს აუხსნათ ჩვენს მენელებს. ახლა მართლაც ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ პრობლემა არის ამ მიმართულებით, თუმცა მე მახსენდება სამოქალაქო კოდექსის მიღების პროცედურები, მე აქტიურად ვიყავი ჩართული ამ საკითხებში და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო სწორედ სამემკვიდრეო ნაწილი, მემკვიდრეობითი სამართლის
არსი და დღემდე ეს პრობლემა ჯერ კიდევ ესე ვთქვა დახვეწის და განვითარების პროცესშია. პროცესები სასამართლოებში და არამარტო სასამართლოებშიც სამწუხაროდ რამდენიმე საქმეც სისხლის სამართლის სივრცეში რო გადავიდა მემკვიდრეობიდან გამომდინარე ძალზე აქტუალურია და მას თითქმის ყოველდღურად ვაწყდებით ჩვენ. ეხლა აქ მთავარი პრინციპი არის ორი რამ, ორი მემკვიდრეობა არსებობს ორი სახის, ორი მემართულების. ერთი ეს არის მემკვიდრეობა, ასე ვთქვათ, გენეტიკური, ნათესაური, პირდაპირ გზით რო ვთქვათ. და მეორე ეს არის ანდერძით, რომელთანაც ვთქვათ, ნათესაურ კავშირს არსებითი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა ესე შეიძლება არსებობდეს. ან და მემკვიდრეობა შეიძლება მივიღოთ ორივე გზით, როგორც კანონის მიერ, ანუ კანონით დადგენილი წესით მემკვიდრეობა, ანუ კანონის მიერ მემკვიდრეობის გზით, ისე ანდერძითაც, ესეთი პრეცედენტებიც არსებობს. აი, მაშინ კონკრეტულად გადავიდეთ საკითხზე და რას ნიშნავს ამ შემთხვევაში კანონით მემკვიდრეობა. კანონით მემკვიდრეობა ეს არის ისეთი მემკვიდრეობა, რომელსაც მამკვიდრებელი ამ შემთხვევაში, ნუ სამწუხარო ფაქტია მემკვიდრეობის გახსნა-ხსნება გარდაცვალების შემდეგ, მამკვიდრებლის გარდაცვალების შემდეგ, თუ მას ყავს შვილები, შვილიშვილები და ასე შემდეგ, თუმცა კანონდებელმა იმის გამო, რომ აქტუალური იყო ეს საკითხები და გარკვეული წესრიგი სამოქალაქო ამ ინსტიტუტში უნდა შემოსულიყო, რამდენიმე რიგის მემკვიდრეობა დაადგინა. სხვა შორის აქ ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსია, კანონი გადაწყდა ვთქვათ მეხუთე რიგის მემკვიდრეობაში წინასწარ გაუსწრებ იმას, კიდევ იქეთ ბაბუის და პაპის, ანუ იგივე ბებიის მშობლებსაც კი არ იმდენად ხანდაზმულობის, ანუ სიცოცხლის ხანგრძლივობის პრინციპი შემოვიღეთ და აქაც კი გადავედით და ამ მიმართულებითაც მნიშვნელოვანია და მე მინდა ვისურვო რომ ძალიან შორეულ სივრცეებს გადაწყდეს მემკვიდრეობა, ეს ნიშნავს რომ სიცოცხლის ხანგრძლივობა საკმაოდ დიდი იქნება საქართველოში. ეხლა კონკრეტულად რო დავბრუნდეთ, ეს არის პირველ რიგში პირველი რიგის მემკვიდრეები არიან მეუღლე პირველ რიგში, მეუღლები ერთმანეთის მიმართ აქვს მნიშვნელობა არ აქვს, ხათაშორის ქალბატონი თუ ბატონი და აქ მემკვიდრეობაში ხშირად ისმება ხოლმე შეკითხვა რომ არის თუ არა რაიმე უპირატესობა ქალსა და კაცს შორის, არანაირი ამ კონკრეტულ შემთხვევაში და არც ერთი მეუღლე, არც ქალს და არც მამაკაცს აქ რაიმე უპირატესობა არ გააჩნია და აქ აბსოლუტურად თანასწორუფლებიანი კანონმდებლობა გაგვაჩნია. შემდეგ პირველი რიგის მემკვიდრეებს განეკუთვნებიან ასევე შვილები, მშობლები, შვილებლები და ნაშვილები. აქ საინტერესო ნიუანსია ის, რომ ხშირად გვესმის ხოლმე ჩვენ საზოგადოებაში რომ ახლა იმას რა ეკუთვნის, ის არის ნაშვილები, ის შვილები იყო, არა, აბსოლუტურად გათანაბრებულია ეს და პირიქით აქ მიდგომა იმგვარი უნდა იყოს, რომ ეს მორალურ კატეგორიასაც განეკუთვნება, რომ აბსოლუტური არანაირ განსხვავება არ არსებობს და აბსოლუტური იდენტურობა არის ამ უფლებებში. ეხლა რა შეიძლება მეორე რიგის მემკვიდრეებთან დაკავშირებით, ესენი გახლავთ დები და ძმები, დიშვილები და ძმისშვილები. ამასთან აქ მნიშვნელოვანია ერთი პრინციპი ნებისმიერ რიგითობაში. ანუ თუ პირველი რიგის მემკვიდრეობიდან მაგალითად არის რომელიმე მაინც ერთი მაინც ცოცხალი, მაგალითად შვილი ან მშობელი, მნიშვნელობა არ აქვს, ასეთ შემთხვევაში გამორიცხულია რომ მეორე რიგის მემკვიდრეებზე რა ეს მემკვიდრეობის უფლება გავრცელდეს. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესეც ახლა მე ერთი სარჩელი მქონდა ცოტა ხნის წინ, მომზადებული არ ვიცი ახლა ეს დარწმუნებულია რომ ადვოკატის გაკეთებული არისო, პირდაპირ მესამე რიგის მემკვიდრეების სარჩელი იყო მომზადებული, მაშინ როდესაც პირველი რიგის მემკვიდრე ყავდა ცოცხალი და მოგებია. ხო, ნუ საბოლოო ჯამში სიმართლე გითხრა, მე მორიგებამდე მივყვან, იმიტომ რომ პირველი რიგის მემკვიდრე აღმოჩნდა გონიერი და ყველაზე კეთილი სინდისიერი, თუ კი ვინმე შემხედრია მემკვიდრეო დაოში. ხო, მაგრამ თუ საქმე ისე და წაგებული ქონდათ ეს. არა, არა, პირიქით იმას სულ არ ქონდა წაგებული, მაინც გაუ. არა, მაგას ვლაპარაკობ, ხო. მაინც გაუყო და ამიტომ ამბობ რომ ეს საოცრად კეთილი სინდისიერი ადამიანი იყო. მესამე რიგის მემკვიდრეები არიან აქ. აი, ეს ყველა არ გაუკეთებია იმასაც. ხო, ნუ ეხლა ესე გამოვიდა რომ პრაქტიკულად. მესამე რიგის მემკვიდრეებს დაუბრუნდეთ, ეს არის ბებია და პაპა. ხოლო მათი მშობლებიც კი წეღანაც ვამბობდი ამას, მესამე რიგის მემკვიდრეებად ჩაითვლებიან, თუ ბებია, პაპა უკვე აღარ არიან ცოცხლები. აქ ნუ ტრანსმისიის თემა შემოდის და მე ტრანსმისიას ცოტა მოგვიანებით აუბრუნდეთ, ალბათ ასე ჯობია ბატონო ახთან. მეოთხე რიგის მემკვიდრეებთან დაკავშირებით ესენი არიან ბიძები, დეიდები და მამიდები. მეხუთე რიგში
უკვე გვევლინებიან ბიძაშვილები, დეიდაშვილები, მამიდაშვილები და ეს უკანასკნელები ცოცხლები თუ არ არიან, მაშინ მათი შვილები. თუ არავინ არ ყავს ამ შემთხვევაში? Ну, საერთოდ თუ არავინ არ ყავს, თუ როგორ? არავინ არ ყავს. Ара, ну, ასეთ შემთხვევაში არის, ასეთი შემთხვევაც არის, ეხლა სხვათაშორის რამდენიმე ესეთი გერმანელი წარმომადგენელი არის წარმომადგენელი, რომელიც საქართველოში სხვადასხვა პიროს ძალიან ბევრი არიან და ქალბატონი, რომელსაც არავინ არ დარჩა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, პრაქტიკულად ეს მისი ქონება, მისი ოთახნახევრიანი ვინა გადავიდა სახელმწიფოზე. სახელმწიფოს ანუ უმკვიდრო ქონებად გამოცხადების პროცედურები იწყება, ან თუ ასეთი არის ისეთ თქვათ თავშესაფარში ან მოხუცებულთა პანსიონატებში, ასეთ შემთხვევაში ეს შეიძლება მათ საკუთრებაშიც გადავიდეს ასეთი ქონება. ასეთი პრინციპი არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მოკლედ გავარკვიეთ ახლა ჩვენ რიგითობის საკითხი. გავარკვიეთ ის, რომ თუ ერთი რიგის მემკვიდრე არსებობს, მეორე რიგის მემკვიდრეზე არ შეიძლება რომ გადავიდეს, კანონი პირდაპირ მიუთითებს ამაზე. მაგრამ ნუ ჩავთვალოთ, რომ არსებობს პირველი რიგის მემკვიდრეები, შვილები და აქ ჩვენ კონკრეტულად მე ხასუს ვავ ჩვენი მსმენელებისთვის, რა კანონის მემკვიდრეობაზე არის ლაპარაკი და არა ამ ბერძის მემკვიდრეობაზე. აი როგორ ნაწილდება კანონით მემკვიდრეობის შორის პირველი რიგის მემკვიდრეებს შორის? Ну, ახლა აქ პრინციპში სამკვიდრო. სამკვიდრო. მოდი სამკვიდრო. ესე იგი სამკვიდრო კიდევ ერთხელ გავცხადოთ, რომ დანაშტი ქონება. დანაშტი ქონება, რომელიც გარდაცვლილს მემკვიდრებელს დარჩა. სხვათაშორის აქ აქტივები და პასივები, ანუ მათ შორის ეს შეიძლება გარკვეული ვალდებულებებიც კი იყოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში და შეიძლება ესაც შეიძლება თხოლმე. ეხლა მაგალითად ერთი კონკრეტული საქმე მაქვს, სადაც მემკვიდრეობა მიიღეს შვილებმა და ამ ბატონს ჰქონდა რამდენიმე მიკროსაფინანსო ორგანიზაციის ვალი და ასეთი განმარტება მიუციათ, რომ ეს ვალდებულება მათზე არ გამოვიდოდა და ასე შემდეგ. ხო, ეს ლეგატზე მე ვისაუბრებ. არა, ზოგადად ვამბობ, აქედან გამომდინარე პრაქტიკულად ეს უფლებები და მოვალეობები გადადის თანაბრად. თანაბრად. მე რამდენი მემკვიდრეც არის, იმდენ მემკვიდრე შორის თანაბარ წილში გაიყოფა. თუ არის მაგალითად ორი მემკვიდრე, ნახევარ-ნახევარი წილი იქნება მათი სამემკვიდრეო ნაწილი, ხოლო თუ არის 4, შესაბამისად 1/4 წილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რამდენიც არის. ესე იგი, რომ ჩავთვალოთ, რომ მაგალითად გარდაცვლილს ყავდა მეუღლე და ორი შვილი, ესე იგი დარჩენ დანაშთი ქონება 3 ნაწილად იყოფა. ჩვენ ხშირად გვესმის ესეთი ფაქტები არის, რომ მეუღლეს რჩება ნახევარი. დიახ. რა შემთხვევაში რჩება ნახევარი და შესაბამებად ეს სინამდვილეს თუ არა? საერთოდ მეუღლეები არიან ძირითადად თუ თანაცხოვრების და თანა ასე ვთქვათ ოჯახური და ქორწინების პერიოდში წარმოშობილი ქონებაა, შეძენილი ქონება, აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ ეს 50-50-ით, ანუ 1/9 წილში არიან მშობლები და ბუნებრივია, რომ ეს გარდაცვლილი მეუღლის ნაწილი 50-9, ანუ ეს არ არის სამკვიდრო ესე. ხო, აქედან გამომდინარე გამოდის, რომ იმ გარდაცვლილის ნახევარზე განაწილებაზე ვსაუბრობთ და შესაძლოა. მაგრამ ეს სამკვიდრო არ არის, ეს არის თანაცხოვრებაში შეძენილი ქონება, რომელიც ნახევარი, როგორც მათ ერთობლივი შეძენილი ქონება გადადის მეუღლეზე და უკვე დარჩენილ ნახევარზე გადადის ამემკვიდრეო დავა. რომელიც ისევე მეუღლეც შედის და დანარჩენები ვინც კი იქნება პირველი რიგის მემკვიდრეები. ხო, გასაგებია. ნუ ახლა თუ ტრანსმისიას აქვს ადგილი, ეს უკვე კიდე. ხო, ნუ შემდეგ როგორ გამი დადება ეს სიტუაცია, კიდე სხვა საკითხი არის. და განსხვავება რა არის მაშინ ანდერძით მემკვიდრეობაში და რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ანდერძით მემკვიდრეობა? საყოველთაოდ ცნობილია ანდერძის მემკვიდრეობა და გავრცელებული ფორმა, მათ შორის სხვადასხვა სახის ანდერძები არსებობს სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებს შორის, წარმომადგენლებს შორის. მე ახლა საფერტეთიდან დავბრუნდი ცოტა ხნის წინ და ამ ერთგვარ უმნიშვნელოვანეს დეტალზეც მოგახსენებთ, თუმცა ჩავიაროთ ჯერ. Ну, ანდერძი, ეს არის მამკვიდრებლის ნების გამოხატულება, მისი სურვილი და ამის мотиваცია რა არის, ამას მნიშვნელობა ნამდვილად არ აქვს, რა мотиვით გააკეთებს ამას მამკვიდრებელი, ეს მისი შეუვალი უფლებაა და ის
თავის კუთვნილ ქონებაზე ღებულობს გადაწყვეტილებას, რომ დაუტოვოს ნებისმიერ პირს. ეს შეიძლება იყოს მემკვიდრეობიდანაც, რაც ყველაზე უფრო გავრცელებული ფორმაა, რომ მემკვიდრეებს შორის აკეთებს ხოლმე ამ ანდერძით. ეს შეიძლება იყოს ერთი მემკვიდრე გამოარჩიოს, ეს შეიძლება იყოს გაუნაწილოს ცალცალკე ყველა მემკვიდრეს ქონება და ანდერძში ჩამოაყალიბოს რა თავისი ხედვა და ვის ალბათ დამსახურების თუ თავისი შეხედულების ამებრ და ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი სხვა პირი, რომელსაც სრულიად უცხო. უფრო მეტიც, ჩვენ გვესმის დასავლეთში, ამერიკაშიც, ძალიან ბევრ ქვეყანაში საუბარი იმაზე, რომ დიახ, ანუ უტოვებენ ცხოველებსაც და ასე შემდეგ. ან ესეთი მნიშვნელოვანი ნიუანსი, ანუ ანდერძი ეს არის ერთ-ერთი ჩემის აზრით ძალიან სერიოზული და საინტერესო სამემკვიდრეო სივრცე და ინსტიტუტი და ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა მემკვიდრეობით საკითხებთან ურთიერთობის დროს. ხო, მაგრამ თქვენ ახლა ბძანეთ, რომ სამკვიდრო ვისაც უნდა და როცა უნდა, როგორც უნდა უფრო სწორედ, ისე დაუტოვებს, მაგრამ ჩვენ ქართულ კანონმდებლობაში გვაქვს ასევე ერთ-ერთი ჩანაწერი, რომელსაც ჰქვია სავალდებულო წილი. დიახ, ეს არის უფლებრივი საკითხი, ეს არამარტო ქართულ კანონმდებლობაშია, საყოველთაოდ ცნობილი ინსტიტუტია და ძალზე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ზოგადად ამა თუ იმ ადამიანის, ამა თუ იმ მემკვიდრის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ასე ვიხმარ, უფლება არ დაირღვეს საბოლოოდ. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ ნებისმიერი ანდერძის შემთხვევაშიც კი შესაძლებელია, თუ მემკვიდრე არსებობს, მან მოითხოვოს სავალდებულო წილი და ეს არის სწორედ ის, რომ ანდერძის მიუხედავად მას იმ დანაშთი ქონებიდან სავალდებულო წელი ეკუთვნის და მიიღებს კიდევაც სათანადო პროცედურების დაცვით. რა შეიძლება იყოს ეს და რაში გამოიხატება ეს ყველაფერი? ეს არის იმ შესაძლო წილის, ანუ მემკვიდრეს რა წილიც უნდა მიიღო და რა წილიც ერგებოდა, იმის ნახევარი. ანუ თუ ნახევარის გაცემა შეუძლია სამკვიდროთი, ხოლო ნახევარის გაცემა არ შეუძლია ეს სავალდებულო წილი არის, რომელიც მხოლოდ მისი პირველი რიგის მემკვიდრეებს თან დაკავშირებით მოქმედებს, ასე რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ნიუანსი და ვფიქრობ, რომ დღეს, ну, აი ხა მარტო ჩემს კომპანიაში რო თქვა, დაახლოებით 7 საქმე ამ წუთში ამ მიმართულებით, რომ დავამიდი სავალდებულო წილთან დაკავშირებით. და რა ფორმით დგება ანდერძი? Ну, ანდერძის ფორმა საყოველთაოდ მიღებული ფორმები არსებობს ძალიან ბევრი. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, ყველაზე გავრცელებული და ყველაზე უფრო მისაღები და კანონიერი არის სანოტარო წესით გაფორმებული ანდერძები, თუმცა არის პირდაპირ ხელით ნაწერი, ანუ ანდერძის სანოტარო წესით დაუცველი ფორმა არსებობს, ასეთი ტექნიკური საშუალებით შესრულებული ანდერძებს ეძახიან ამ ყველაფერს და ბუნებრივია, მასაც აქვს ლეგიტიმური უფლებები და ასეთი რამდენიმე საქმეც მაქვს, რომელსაც თვითონ ანდერძი არ არის შესრულებული სანოტარო წესით, მაგრამ სრულიად ლეგიტიმურია და სასამართლო გადაწყვეტილებებიც არსებობს. ხო, მაგრამ ორივე შემთხვევაში, თუ მაგალითად როგორც ხელით შესრულებულია, ეგრეთ წოდებული შინაურული ანდერძი არსებობს და ამავე დროს არსებობს სანოტარო წესით ნადებული ანდერძი, შექმნილი ანდერძი, რომელიმე სხვა არის ჯეგოპირატის. აქ არის ასეთ შემთხვევაში უკვე ნების გამოხატვის და ლეგიტიმაციის საკითხი დგას, თუმცა ერთი უმთავრესი ნიუანსი აქ, რომელი უფრო მოგვიანებით არის დაწერილი, ამას აქვს მნიშვნელობა. საერთოდ ნებისმიერი ანდერძი, ყოველი მომდევნო ანდერძი აუქმებს წინა ანდერძს, ან ცვლის მას. ანუ სასამართლომ თუ მხარეებმა უნდა გაითვალისწინონ ის ანდერძი, რომელიც შემდგომ გაკეთდა, ანუ ყოველი წინა აქედან გამომდინარე თუ არა უქმებს კორექცია მაინც შეაქვს, ყოფილა მე მქონია ესეთი, რომ გაუქმებია და მათ შორის კორექციად შესრულა იმ წინა ანდერჯი. აი ეს მნიშვნელოვანი ნიუანსია და აქ მთავარია, რომ თუ შინაურული, ესე ვთქვათ, ანდერძი მის ხელით არის დაწერილი და ეჭვის შეტანა შეუძლებელია, ასეთ შემთხვევაში აქ უკვე დროის ფაქტორი გადაწყვეტს და ვფიქრობ ეს დამაბრკოლებელი ვერ იქნება ანდერძის მიერი მემკვიდრისათვის. კი ბატონო, და მემკვიდრეებს როდის შეუძლიათ გაიგონ ამ ანდერძის შესახებ და ან ვინმე თუ არის ვალდებული, რომ გააგებინონ? ესე იგი, აქ არის ორი მნიშვნელოვანი დეტალი, სხვათაშორის, როდესაც ანდერძზე საუბრობთ, მე ერთ ახლახანს ქონდა ზუსტად ესეთი მნიშვნელოვანი საქმე, როდესაც დახურული ანდერძის
თემა არის, რას ნიშნავს დახურული ანდერძი. ზოგჯერ მოწმეებს იწვევენ, ხო, როდესაც შეიძლება იყოს ის მოხუცებულობის ან შეუძლებელი იყოს ხელის მოწერა და ასე შემდეგ და ერთ-ერთი საქმეა, სადაც ბატონს არ სურდა შინარსი, თუ რა შინარსის, ის როგორც შემდგომ მე გავეცანი მის ჩანაწერებს, დღიური ქონდა ასეთი, მოუფრთხილდა მათ შვილიშვილების ემოციას, პირდაპირ წერია, ეხლა ეს რო გამჟღავნდესო, დაჭამენო ერთმანეთსო. პირდაპირ ეს სიტყვები უწერია და მან მართალია მოიყვანა მოწმეების, ჩაწოლილი იყო ლოგინად, მაგრამ მათ უთხრა რომ შინარსი არ უნდა ცოდნებოდათ. თვითონ შინაარსი და ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მათ ნამდვილობა დაადასტურეს რომ ანდერძი მართლაც ამ ბატონმა დაწერა ლოგინიდან მოშორებით უყურებდნენ ისინი მაგრამ მათ ისე ჩაიდო კონვერტში და ისე დაილუქა რომ შინაარსი ამის თაობაზე არ იცოდნენ და აი ეს მემკვიდრეები ამას დაობდნენ რომ შინაარსო ვერ ადასტურებენო მოწმებიო და აქედან გამომდინარე ლეგიტიმური არ არის თუმცა აქ სასამართლო დადგა ლეგიტიმაციის საკითხი თუ ვინში დანარჩენ ხო ვის ეს მეორე მხარე ვიზეც არ გავრცელდა ეს ანდერძი ისინი დაობდნენ ბუნებრივი ხომ მე ვერ განაცხადებ ამათ საჯაროდ ბუნებრივი ამის უფლება არ გამაჩნია და საბოლოო ჯამში სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და სრულიად სამართლიანად არ დააკმაყოფილა ამ შემთხვევაში ანდერძის ბათილობასთან დაკავშირებული სასარჩელო მოთხოვნა ეხლა რა შეიძლება როდის ხო ზოგადად ანდერძი არის საიდუმლო გარდაცვალებამდე და გარდაცვალების შემდეგ ეს ნოტარიუსთან ინახება ასეთ შემთხვევაში თუ ნოტარიულად არის თუ ნოტარიულად არის ხოლო თუ ეხლა მაგათთან მე მაქვს ერთი შემთხვევა როდესაც მოძღვართან ინახებოდა ეს შინაურული ანდერძი და მოძღვარმა დაუძახა მემკვიდრეებს და გააცნო ეს ანდერძი და ყოფილა შემთხვევა როდესაც უჯეხის რომელიმე ხუცეს წევთან ყოფილა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს ანდერძები და შემდეგ გარდაცვალების შემდეგ ქვეყნდება ხო ყოფილა ოღონდ შინარსი მას არ ცოდნია და ანდერძის საიდუმლოების თავაზე მას არ გაუმჟღავნებია და რა მაინტერესებს იცით აი ჩვენ ვიცით რომ ამ საკითხთან დაკავშირებით კანონმდებელს აქვს მითითებები თუმცა აი ბავშვი თუ ჯერ დაუბადებელი არის შეიძლება თუ არა რომ იგი იყოს მემკვიდრე. ბუნებრივია შეიძლება დაუბადებელ ბავშვს ჩვეულებრივად ცელდება ის უფლებები რომელიც არის დადგენილი მოქმედი კანონმდებლობით. გარდაცვალების შემდეგ დაბადებული ბავშვიც კი მემკვიდრედ ითვლება ჩვეულებრივად და ბუნებრივია რომ ისიც ისეთივე უფლების და ისეთივე თანასწორ უფლებიანია მოთხოვნებსა თუ ამ წილებში როგორც ნებისმიერი სხვა ადრე დაბადებული სიცოცხლეში დაბადებული და ასე შემდეგ ამიტომ აჩო კანონის მიერ მომხდარობაზე საუბრობთ უკვე არა დიახ კანონის ბუნებრივია თუმცა მე შემხედრია ესეთი პირობა დადებული ანდერძები რომ აი ერთი კონკრეტული ქალიშვილის პირველ შვილიშვილს დაუტოვა თავისი ანაბარი აბა ესეთ პირდაპირ მიუთითა რომ თქვათ ნინო ამის და ამის პირველი შვილიშვილი ამის პირველი შვილიშვილი ამის შვილიშვილის შვილს გადაეცემოდა მთელი ეს ანაბარი საკმაოდ დიდი იქნებოდა ვახტანგ სამწუხაროდ რომ არ მომხდარიყო ინფლაცია იმიტომ რომ ეს იყო 5 მილიარდი კუპონი ესეთი უნიკალური სამწუხაროდ ეხლა მე ის დაობდა სხვათა შორის რომ აი ეხლა ნუ თუ არ ვწდები რომ რაღაც გაერთიანებულ ქართულ ბანკში თუ სადღაც ჰქონდათ ეს ანაბრები და ნუ დღესაც ამ მიმართულებით მოლოდინი აქვთ რომ როდესმე ეს მიანაბრების უფლებები ეხლა სახელმწიფოს რომ ჰქონდეს ამის ერთი სხვი პირდაპირი გაგებით სინდისი და მეორე სხვი ამ ეტაპისთვის უკვე შესაძლებლობები ალბათ ამაზე უნდა იფიქროს მაგრამ ეს ცალკე დეტალია ეს ისე ჩანართის სახით მოგახსენეთ ხო რა თქმა უნდა ის რა მაინტერესებს მე გამიგია და თქვენ გაგიგიათ რა თქმა უნდა ისეთი შემთხვევები როდესაც გარდაცვალებამდე პირი რომელიღაცა შვილს ან შვილიშვილს ჩუქებით გადასცემს ქონებას დიახ რომ მე აი სამკვიდროსთან არსებული რომელიღაც თავის ფავორიტ შვილს ან შვილიშვილს გადასცემს და ამ მდგომარეობაში მე მოდიან დანარჩენი შვილები თუ შვილიშვილები და არიან კატასტროფულ მდგომარეობაში ახლა მე პატარა მოკლე ჩანარს გავაკეთე მე მქონია პრაქტიკაში ესეთი რამე რომ ჩემთან მოვიდა ქალბატონი თავის ქმართან ერთად და რომ ესეთი ამბავი რომ მამამისმა
თავის შვილის შვილს, თავის ძმის შვილს დაუტოვა ისა აჩუქა გარდაცვალებამდე ქონება და შემდგომ საკმაოდ დიდ ქონებაზე არის აქ ლაპარაკი ბათუმის ახლო საკუთარი სახლი ყველაფრით და შემდგომ ისე მოხდა რომ ამის გარდაცვალების შემდგომ მე ისა დედა ამ შვილის შვილის დედა მისი რძალი გაშორდა თავის ქმარს ამ კაცმა ვისაც დატოვა იმის შვილს რეალურად როგორც ამსდელს ბავშვისას ვინაიდან ეს ქონება ბავშვს ეკუთვნოდა დედას დაუტოვა სასამართლომ მიაკუთა და ისე აღმოჩნდა რომ იმ კაცის გარდაცვლის რომელსაც თავის შვილის შვილს აჩუქა ქონება ვერც ერთმა შვილმა ვერ მიიღო ქონება და იმ ქალბატონმა ძალმა საში მოიყვანა ახალი მეუღლე და ჩემთან როიყვნენ მოსულები, ნუ ვერაფერი გასახარებელი ვერ უთხარი რეალურად, იმიტომ რომ ნაჩუქრო მოქონდა გაკეთებული, ამას ამ საკეთს ვერ აყენებდნენ. კითხვის ნიშნის ქვეშ აქედან გამომდინარე, ესე იგი გამოდის რომ ჩუქება ამ შემთხვევაში ყველა პრობლემას წყვიტავს. საკმაოდ რთული თემა, ესე ვთქვათ, მე ორი მიმართულება მაქვს, ერთი ისეთი როგორც თქვენთან იყო შემთხვევა და მეორე ისეთი რომელიც ცოტა ესე ვთქვათ, მაინც მივახციეთ გარკვეულ შედეგს. ეხლა აქ მნიშვნელოვანი თემა არის რა, რომ ხშირად აი ესე თუ მოხუცები არიან მით უმეტეს იმ ასაკში დიპლომატიას მიმართავენ მემკვიდრეები შესაძლოა ესეთი და რაც ისე მოულბობენ გულს ან მოეფერებიან ამოხსენს ხო და უკვე ყველამიც ესეთი ფორმა შემოვიდა რომ ჩუქების გზით მე შეუდავებელი ხდება და არის კიდე ერთი სამი დღეში ორჩენის ხეშეკულების ფორმატი თუმცა აქ ხშირად ჩვენ ვთქვათ საკითხს ვაწყდებით უღირს მემკვიდრეობასთან. ხო, ეს კიდე თალკე საკითხია, მაგაზიაც კითხვა მინდოდა და ამას ვაკეთებ. და აი ეს მომენტია, თუმცა შესაძლებელია ყოფილა შემთხვევები, როდესაც ჩუქება თუ აქ განსაკუთრებული ინტერეს წარმოადგენს თუ ეს იყო უფლების ბოროტად გამოყენება ბათილობის საფუძვლები თუ არსებობს და ეს შემთხვევაში თუმცა სამწუხაროდ მთლიანობაში ალბათ ჩუქებით აი ეს მემკვიდრეობის თემა ასე თუ ისე საკმაოდ კარგად გადაიფარება ხოლმე გადაიფარება ამიტომ იმათ ვინც ამ საკითხზე ფიქრობს კარგად დაფიქრდნენ სანამ გააკეთებენ ამ ნაბიჯს გადადგავენ ну я как совалдебуло цилиц мере საკმაოდ хаერში რჩება ესე თქვა совалдебуло цилиц რჩება ყველაფერი хаერში რჩება რეალურად დაჩუქრობა კეთება და მორჩა კარგი და ზუსტად კარგად ამ კითხვის დასმასაც ვაპირებდით რას ნიშნავს უღირსი მემკვიდრე და როგორ უნდა დავადგინოთ უღირსი მემკვიდრე სტატუსი? ეხა ესეთი დეფინიცია პირდა ანუ ესეთი განსაზღვრება როგორია უღირსი მემკვიდრე პირდაპირ არ არსებობს კანონდებელი აქ არ იძლევა ამის განმარტებას, მაგრამ ეს არის მაინც შეფასებითი კატეგორია. ყოველი კონკრეტული საქმის მიხედვით, კონკრეტული ქცევების მიხედვით დამსაჩუქრებლის თუ დასაჩუქრებულის ურთიერთობიდან გამომდინარე უნდა განისაზღვროს უღირსი მემკვიდრეობის საკითხი და აქედან გამომდინარე უღირსი მემკვიდრეობის სხვადასხვა ნიუანსები არის, მაგალითად უღირსი მემკვიდრეობის თემა იყო თუ განსაკუთრებული უპატივცემულობა უნდა გამოხატოს დამსაჩუქრებლის მიმართ, განსაკუთრებული უმადურობა უნდა გამოხატოს მის მიმართ და ეს რაც მთავარია ერთი წლის განმავლობაში არის შედავების ხანდაზმულობა, ეს საკითხი ერთი წლის განმავლობაში ანდერძის თემიდან უნდა გახდეს სადავო და ეს არის ხომ სწორედ ის ნიუანსი რომ ერთ შემთხვევაში როდესაც წეღან მოგახსენებდით მე მქონდა შემთხვევა როდესაც მოვასწარით ესე ვთქვათ ბჭყალებში ამ ერთწლიან ხანდაზმულობაში და საბედნიეროდ ესეთი გარდაცვლილი არისო ის ბატონი მომავალი ესე ვთქვათ მამკვიდრებელი ხოლო მეორე შემთხვევაში სამწუხაროდ უკვე გარდაცვლილი იყო და შესაბამისად იქ უღირსი მემკვიდრეობის დადასტურების თემა ნაკლებად და ერთი რაღაც არ დაგვაუწეს ხო ხშირად არის მე მქონია ერთი ესეთი თემა რომ როდესაც მემკვიდრე ცდილობს რომ ნოტარიუს დაუმალოს სხვა მემკვიდრეების არსებობის ფაქტის შესახებ და ესეც უღირსი მემკვიდრეობის სფეროში გადის მე მგონი თუ არ მეშლება. ერთ-ერთი კრიტერიუმი შეიძლება იყოს ესეც დაფარვა, თუმცა ახლა ამ შემთხვევაში საჩუქართან მიმართებაში ეს ცოტა სხვა კონტექსტია ჩემს ხედვით, თუმცა ასეთი ძალიან ხშირია, თუმცა საჩუქართან კი მე მემკვიდრეობასთან მიმართებაში კი რა თქმა უნდა ხშირია ასეთი შემთხვევები, როდესაც
თავიანთ თავზე გადაიფორმებენ ხოლმე და მე ეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს ასეთი საქმეებიც მაქვს, თუმცა დღეს ნოტარიუსების ესე ვთქვათ ინფორმაციული ბაზა და ხელმისაწვდომობა არქივებთან და შემდეგ იმდენად დიდია, რომ ეს შეიძლება ითქვას, მაგრამ ჩვენ საბჭოთა მემკვიდრეობიდან მომდინარე ძალიან ბევრია ასეთი, რომ საქართველოში არც უცხოვია, დარეგისტრირებული არ არის, არ მომხდარა მათი რეესტრირება, ესე ვთქვათ, და შესაბამისად ჯერ კიდევ სრულყოფილი ბაზები არ გაგვაჩნია, ამიტომ აი ამ ხრიკების გამოყენება პრაქტიკულად ხშირად არის. თუმცა რჩება ნებისმიერ მემკვიდრეს, რომელსაც ამ გზით რაც უფლება შეულახეს, დავის წამოწყების უფლება, ვინაიდან ახლად აღმოჩენილი გარემოების საკითხი არსებობს მემკვიდრე, რომელსაც არ მიუღია და შესაბამისად სასამართლო წესით ამ დავის წამოწყება სრულიად ლეგიტიმურიც არის და მე შემიძლია თქვა, რომ სასამართლო პრაქტიკიდან გამომდინარე გადაწყვეტილებები ამგვარი ადამიანების სასარგებლოდაც გამოდის. და ქორწინების გარეშე დაბადებული ბავშვი თუ შეიძლება რომ მემკვიდრე? აქ საკითხი არის თუ მამაცნობის ან აი ესეთი მშობლები თუ არიან ლეგიტიმურად, ანუ მას თუ უწერია დაბადების მოწმობაში, რომ ესენი მშობლები არიან, ან თუ სასამართლო წესით არის დადგენილი მამობა თუ დედობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მე სხვათა შორის ქონია დედობის თემაც, უბრალოდ შეგნებულად მე დავადგინეთ ეს საკითხი. აქ საუბარი იყო გაშვილებულ ბავშვის თემაზე იყო და აქედან გამომდინარე ესეც მნიშვნელოვანი ნიუანსები არის და აქედან გამომდინარე ეს საკითხიც არის მოწესრიგებული როგორც კანონმდებლობით, ასევე სასამართლო პრაქტიკაში არაერთი შემთხვევა არის, ოდესაც ამგვარ ბავშვებთან მიმართებაშიც კანონი სრულიად მათ მხარესია. და ჩვენი გადაცემა ნელა-ნელა თავის ბოლოს უახლოვდება და ბოლო კითხვა ამ საკითხთან დაკავშირებით, ბატონ თემური, გავიგეთ, რომ მამკვიდრებელს შეუძლია და გადასცემს გარკვეულ ქონებას, აქტივს. დიახ. მაგრამ ვალდებულებები თუ შეიძლება რომ გადასცეს? ბუნებრივია ვალდებულებები. რამდენად ვალდებულები არიან რომ შეასრულონ? კი, ეს არის პირდაპირ კანონით გაწერილი და ბუნებრივია ჩვენ ამ საკითხებს ვერ გავექცევით და ასეთი საქმეც რამდენიმე არის ახლა, როდესაც და მეც ეღარ ვახსენე ვალდებულებები ამ მიმართულებით, ანუ ამას კანონის ენაზე ლეგატი ქვია, ანუ დანაკისრი, ანუ ლეგატი, რომელიც გულისხმობს, რომ ჩვენ შეიძლება მემკვიდრეობასთან ერთად მივიღოთ გარკვეული ვალდებულებები შესასრულებლად. მე ერთი კონკრეტული საქმე მაქვს ესეთი, სხვათა შორის ისინც არაკეთეს ინდისირად იქცევიან, ანუ ლეგატის მიხედვით მემკვიდრეობის მიღების შემდეგ განესაზღვრა მის მომლელი, მომლელს უნდა ეცხოვრა მთელი მისი ცხოვრება იქ და მის შთამომავლობას გარკვეულ პერიოდის განმავლობაში და აი ეს მამკვიდრებლის, ხო, მომლელს, რომელიც იყო, მას ასეთი ლეგატით მიიღო ასეთი ვალდებულება, თუმცა მემკვიდრეებმა გადაწყვიტეს, რომ ეს არ იყო კანონიერი და ამაზე დაიწყეს დავა გამოსახლებასა თუ სხვა ნიუანსებზე და ბუნებრივია სასამართლომ ეს არ გაითვალისწინა და პირიქით სრულიად სამართლიანად დაადგინა, რომ მათ ლეგატიდან გამომდინარე ეს ვალდებულება შესასრულებელი ექნებათ მუდმივად. და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი არის ის მომენტიც, რომ კრედიტორთან გადახდის ვალდებულებებიც გააჩნიათ, არა მარტო იღებენ ისინი ქონებას, არამედ ეს ამ ვალდებულებებიდან გამომდინარე, რომელიც მამკვიდრებას ქონდა დარჩენილი, ისინი ისეთი ვალდებულები არიან, რომ გაისტუმრონ ის ვალები. დიახ, ბუნებრივია ესეც არის, ამიტომ თქვი მე თავიდანვე, რომ ეს არის როგორც აქტივების, ისე პასივების უფლებები და მოვალეობები და შესაბამისად ეს ყველაფერი ვრცელდება ნებისმიერ მემკვიდრეზე, რომელიც ხდება იმ კონკრეტული სამკვიდროს მემკვიდრე და ნებისმიერი სამართალ მემკვიდრეობა შემდეგ გადადის მას. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მე მგონი ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, ბატონ თემურ. მინდა რომ დაგემშვიდობოთ, გისურვო წარმატებები ამ 2018 წელს. დღეს სხვათა შორის წელს პირველი გადაცემა იყო ჩვენი, რომელიც გავიდა. დაგემშვიდობო ჩემს მენელებს და ყველას ამ ახალ წელს 2018 წელს უსურვო ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ყველაფერი სიკეთე და რაც თავარი არის შორს სამართლებრივი
პრობლემებისაგან, მაგრამ მათი ცოდნა აუცილებელი არის. კი, მე მოდი ესეთი ერთგვარი ხუმრობით ვიტყვი, თუმცა ეს ძალიან რეალური ხუმრობაა ჩემო ვახტანგ. 4 მიწიერი ანგელოზი უნდა დაგზდებდეს და ყავდეს ადამიანს. 4 მიწიერი. ხო. ეს არის ადვოკატი, კი, ექიმი, კი, ფსიქოლოგი და სადაზღვევო აგენტი. ხო. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა, დელიზეციურია? ახ, დელი, ხო, ეს ცოტა ღთიური საკითხია და აქედან გამომდინარე, მოძღვარი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. კი, მოძღვარი. და მეც წარმატებები მინდა უსურვო თქვენს რადიოს, კეთილი იყოს ჩემი ფეხი 2018 წელს თქვენთან წეღანები გვარი, მაგრამ ეს კეთილი აღრევა იყო, ასე ვთქვა და ჩვენი მეგობრობაც არანაკლებია ნებისმიერი მეგობრობის თემასთან მიმართებით და წარმატებები, წარმატებები და წარმატებები. წარმატებები, გემშვიდობებით, მომავალ ხუთშაბათს 6 საათზე შევხვდებით ისევე სამართლის საათში ნახვამდის.